ამჯერად კომპანია დომუსის მმართველი პარტნიორი გიორგი გიორგაძე და გენერალური დირექტორი ნიკოლოზ ბახტაძე შემოგვიერთებიან, რომელთან ერთადაც საკადრო დეფიციტზე და მიმდინარე წლისთვის ბაზრის მოსალოდნელ ტენდენციებზე ვისაუბრებთ. მოგესალმებით. მოგესალმებით. მადლობა მოწმობისთვის. მადლობა სტუმრობისთვის. მოდით პირველ რიგში ვისაუბროთ ზოგადად რა ხდება ბაზარზე, როგორც საკადრო ნაწილში, ასევე სამშენებლო მიმართულებით, თუ შეიძლება. ჩვენ წინა გამოსვლებს საუბრობდნენ, რომ გაყიდვები პირველად ბაზარზე ისევ აქტიურია, იგრძნობა თუ არა ეს ყველაფერი დომუსის შემდეგ. ვითარდებით, იმიტომ რომ აქტიურია ნამდვილად. ჩვენ წარმოადგენთ ახალი ძალიან საინტერესო და გამორჩეული პროექტი ბაზრისთვის, საკმაოდ მასშტაბური, მულტიფუნქციონალური დომუსნია ქავთარაძის 22 ნომერში და პირველივე კვარტალში გავყიდეთ საკმაოდ დიდი რაოდენობა აპარტამენტების. თვითონ მოცულობა შთამბეჭდავია, $100 მილიონამდე არის თვითონ პროექტის მოცულობა. ასევე მიმდინარე გვაქვს სამი პროექტი, ორი არის მაღალ სეგმენტში და ერთი არის საშუალო სეგმენტში. ზოგადად ბაზარზე ტენდენცია არის უკვე სტაბილურობისკენ. შევადა რომ 2023 წელი კიდევ უფრო უკანწავით 22-ში დაიწყო ბუმი რეალურად და 23-ში ასახა ეს ფასების ზრდა. უპრეცედენტო რაოდენობა არის გაცემული მებეთების. ეს შეიძლება ვთქვათ, რომ მოცულობით არის საკმაოდ დიდი. 1,900,000, ასე ვთქვათ, კვადრატულზე არის საუბარი, 245 სამშენებლო ნებართვა და დიდი წილი სწორედ მოვიდა საბურთალოზე, დიდუბეზე და ისნის რაიონებში. საბურთალო ყოველთვის იყო დომინანტი და ლოკომოტივი რეალურად ბაზარზე, ყველაზე მეტი მიწოდება დღესაც ესე აღინიშნება და ვფიქრობ, რომ ეს წელი იქნება უფრო სტაბილურობის, უფრო პროგნოზირებადი და რა თქმა უნდა, გაგრძელდება. დიახ, ჩანსარი მოთხოვნა არის და რეალურად გაგრძელდება ამ წელს წელში და ძალიან კარგია, პოზიტიური ტენდენცია, რომ ფასებიც დასტაბილურდა, ნებართვების რაოდენობა იზრდება, თუმცა ჩნდება კითხვა, რომ ვინ აშენებს ამდენ სამშენებლო ფარს და აქ არ იგულისხმება კომპანიები, არამედ ერთ-ერთი საკმაოდ ისეთი პრობლემატური საკითხი და არა მარტო დღეს არ გაჟღერებულა, არის სამუშაო ძალა. გეთანხმებით, ეს არის ერთ-ერთი გამოწვევა ბაზრისთვის, როგორც ახსენე, მოცულობა გაზრდილი არის სამშენებლო მიმართულებით და სექტორში არის დეფიციტი, ნამდვილად არის დეფიციტი. ახლა ჩვენი ჯგუფიდან სამშენებლო კომპანია გვაქვს ერთ-ერთი უმსხვილესი ბაზარზე, რომელიც 2011 წლიდან ოპერირებს და ძალიან ბევრი პროექტი გვაქვს განხორციელებული. ველოდებით, რომ მოგვიწევს სავარაუდოდ ჩვენც, ანუ უცხო ქვეყნებზეც ფიქრი, მაგრამ ამჟამად ვაკმაყოფილებთ ჩვენივე გუნდით, ჩვენივე რესურსით, როგორც ახორციელებთ ჩვენ პროექტებს, ასევე დაკვეთებზეც მუშაობს სამშენებლო კომპანია. გამომწვევ მიზეზებზე რომ ვისაუბროთ, თუ შეიძლება, რამ გამოიწვია ეს დეფიციტი? იმან რომ უბრალოდ რაღაცა დიდი ნახტომი მოხდა ზრდაში, თუ ხდება იმ სამუშაო რესურსის გადინება ქვეყნიდან და გადინება ხდება რა, რეალურად ხდება გადინება აღმოსავლეთ ევროპაში. შემდეგ იქნება რა თქმა უნდა დეფიციტები. ასევე აღნიშნავ იმასაც, რომ არ არის გადამზადების ცენტრები, კვალიფიციური მუშახელის პოვნა საკმაოდ რთულია ბაზარზე და ამაზე საკმაოდ სამუშაო არის სექტორში. ჩვენ ახლა თანამშრომლობთ ტექნიკურ უნივერსიტეტთან, ახალგაზრდებს ვიწვევთ, რომ მოხდეს სტაჟირება, იქიდან ხდება უკვე გადაყვანა რეალურ სამუშაო პროცესებზე და ეს არ არის საკმარისი, კიდევ უფრო მეტი გადამზადების ცენტრი თუ გაკეთება უკეთესია. ერთის მხრივ მშენებლობის კუთხით არის გაზრდილი მომართვიანობა, მეორეს მხრივ ინფრასტრუქტურული პროექტები ძალიან ბევრია. რა იქნება და გადაწყვეტა ამის ბიზნესის და სახელმწიფოს თანამშრომლობით ერთობლივად? ბიზნესის და სახელმწიფოს თანამშრომლობა ყოველთვის, ასე ვთქვათ, იყო და გაგრძელდება. კიდევ უფრო მეტი აქტიურობა კერძო სექტორიდან და ასე სახელმწიფოს მხრიდან, რომ ისევ გავიმეორებ, გადამზადების ცენტრები იყოს, უფრო მეტი ადამიანი, ასე ვთქვათ, იყოს დაინტერესებული. ხდებოდეს სამშენებლო კომპანიებში განაწილება
და უკვე პრაქტიკული სამუშაოებზე უშუალოდ დასაქმება ამ ადამიანების სტაჟირება რაც შეიძლება მეტი რომ შევძლოთ მომავალ წლებისთვის მომზადება იმიტომ რომ აქ საუბარი იყოს იმაზეც რომ თუ გაგრძელდება ხო ასეთი ტენდენციით მმართველობის გაცემა იწოდება კიდევ უფრო მეტი მოთხოვნა გაზდება გაჩნდება თვითონ სამშენებლო სექტორში ამიტომ ამაზე რა თქმა უნდა დღეს არის საფიქრად. თქვა ბატონმა გიორგიმაც რომ დაიწყეთ ფიქრი სხვადასხვა ქვეყნების შემოყვანაზე. რა არის რომელი ქვეყნები შეიძლება იყოს საინტერესო მათ შორის დომუსისთვის და ანაზღაურების ნაწილში რა სხვაობა შეიძლება მისცეს ამ ბიზნესმა ადგილობრივსა და უცხოელ მუშახელს შორის. ჩვენ თქვით წინა გამოსვლებმა წახსენეს რომ როგორც ჩვენი მუშახელი მიედინება ჩვენი მუშახელის გადინება ხდება დასავლეთ ევროპის ქვეყნებში ასევე შესაძლებელი რომ აზიის ქვეყნებიდან იქნეს შემოყვანილი მუშახელი ჩვენ ამჟამად ეხლა ესეთი კონკრეტული საჩუქრება არ გვიდგას მაგრამ აი უფრო წერტილუნად ვაკეთებთ კონკრეტული კომპეტენციების გადავსებას უცხოელი მუშახელით მაგრამ ხვალდაზე იმ შემთხვევაში თუ შევატყვით რომ ადგილობრივი მუშახელი ამას არ ყოფნის შეიძლება რომ შემოგვიწიოს უფრო აქტიურად მუშახელი შემოყვანა გიორგი მახსენა რომ 120 მილიონი დოლარის პროექტი გვაქვს ხა გამოტანილი მაგრამ რეალურად კიდე ორ პროექტს გვაქვს 2024-ში ჯამში იქნება 200 მილიონი დოლარის მოცულობა რაც 24-ში გვაქნება გამოტანილი ეს ჯამში ვსაუბრობთ 150 თვის კვადრატული მეტრი სამშენებლო ფარდზე და ამის მიხედვით მოკლედ აი შევხედავთ როგორ იქნება ჩვენი საჭიროებები და მაგის მიხედვით უკვე გვაქვს რაღაც კონტაქტები რესურსები რომ კონკრეტულად გადავავსოთ ეს კონკრეტული საჭიროებები რაც გვქონდა ყველა პროექტი თბილისში ამ შემთხვევაში თბილისშია ყველა პროექტი ერთი მდებარეობს ფალიაშვილის ქუჩაზე ვაკეში, მეორე მდებარეობს ხავთარაძის ქუჩაზე და მესამე მდებარეობს აულობარში, იელბუზის ქუჩა. ძირითადად დომუსის პროექტები პრემიუმ სეგმენტზეა გათვლილი. ვინ არის ამ თავარი მომხმარებლები და რამდენად მზარდია მოთხოვნა და ნარჩუნდება თუ არა ეს მოთხოვნა რაც წინა წლის განმავლობაში იყო? წინა წლის წელს თუ შევადარებთ ნაჩუნდება, იმიტომ რომ მოთხოვნა მაღალია, იმიტომ იწოდება რა იმ პრემიუმ სეგმენტში. ასევე მინდა გავმარტო ხშირად ისმენა ხოლმე კითხვა, აი პრემიუმ რა არის პრემიუმ სეგმენტი რა. დაბლ სეგმენტი არის 1000 დოლარამდე. ამავე საშუალო სეგმენტი 1000-დან 2000 დოლარამდე, მაღალი სეგმენტია 2000-დან 3000 დოლარამდე, ხოლო პრემიუმ სეგმენტი უკვე 3000 დოლარის ზევით და ეს უკვე არის დამოკიდებული ლოკაციაზე, თვითონ არქიტექტურაზე, ხარისხზე, ტიპის შეთავაზება აქვს, მაგრამ მაინც ყველაზე მეტად გამპირობებულია თვითონ მდებარეობაზე. ასევე რეგულაციებმა სამშენებლო სექტორში გაძვირებულმა თვითღირებულებმა კვადრატულ მეტრზე გამოიწვია ზრდა. მოთხოვნა ისევ გამოიმეორებ რომ აღალია და შესაბამისად ფასი 3000 დოლარიდან 4000 დოლარამდე გიორგი თქვით მოთხოვნა მაღალია თუმცა მიწოდება არ არის ისე არ არის არის ამას რა განაპირობებს რომ ფიზიკურად მიწები აღარ არსებობს თუ დეველოპერების ქცევა რომ მაინც ურჩევნიათ უფრო რაღაცა მასიურმა ბაზარში შევიდნენ და იქ იმუშაონ დეველოპერები რომელიც უკვე მასშტაბზე არიან ორიენტირებული და დიდი კომპანიები, რომელიც დიდი ხანი ოპერირებენ ბაზარზე, რა თქმა უნდა, უყურებენ ეკონომიკურ მაჩვენებლებს. ფასი აი გაზრდილია, მაგრამ რთული არის აღება, თვითონ მასშტაბური პროექტის არის დარჩენილი პატარა პროექტები, რაც ახსენა ნიკამ ფალიაშვილის შუჩი, დაახლოებით 2 წელი მოგვიდა მათო მოლაპარაკება. ასევე ჭიდროთ არის დასახლებული ურბანულად და უფრო დიდი დრო ჭირდება დეველოპერს მიმართოს მეტი ენერგია რომ ველაპარაკოს თვითონ ადგილობრივ მაცხოვრებლებს და 7-8 ოჯახი 10 ოჯახია და ეს მოიცავს საკმაოდ დიდ დროს. ამიტომ განიხილავენ უფრო მასშტაბურ პროექტებს, უფრო ისეთ ადგილებს, სადაც შესაძლებელი არის, რომ ურბანულად გარემოში კარგად ჩასვან თვითონ პროექტი და რა თქმა უნდა, ეკონომიკურ მაჩვენებლები ქონდეთ უფრო უკეთესი. რა შეიძლება გავაკეთოთ იმისთვის, რომ ეს მაღალი მოთხოვნა დაკმაყოფილდეს? ანუ შეიძლება პირობითად გაჩნდეს რაღაც ახალი უბნები, ან შეიძლება სახელმწიფოსგან რაიმე ტიპის ჩართულობა იყოს რომ 2 წელი არ იყოს საჭირო რაღაცა ერთი პროექტის მოლაპარაკებისთვის. თუ მეტად რეალურად არსებობს მოთხოვნა მაღალ სეგმენტში და ვერ ვაწვით პროდუქტს. ეს ნიშნავს რომ ეს მოთხოვნა შეიძლება სადღაც სხვაგან გადამისამართდეს, ხო?
დიახ, ამაზე მუშაობენ. არსებობს ავარიული შენობების, ასე ვთქვათ, კანონი, სადაც შესაძლებელია კოეფიციენტი გაიზარდოს, ხარდაჭერა ქონდეს თვითონ მუნიციპალიტეტს და თბილისის მერიას. ასევე ახლა ახან მიიღეს კანონი, რომ დაიწყება მუშაობა ძველი კომისტანის დროს გაკეთებულ სახლებზე, ეგრეთ წოდებულ ხრუშოვკებზე, რომელიც საბურთალოზე ძალიან ბევრი ხდება. და არსებობს ასევე საბინაო ფონდი. ის მიხედვითაც შესაძლებელი არის დღეს ჯერჯერობით, რომ მოხდეს ინდივიდუალურად პროექტზე გარკვეული კოეფიციენტების გაზრდა, რომ გახდეს უფრო საინტერესო დეველოპერისთვის. აქ თანამშრომლობთ, თუმცა დავამატებ, რომ ყოველთვის ჩვენთვის არის საინტერესო გავიდეთ ქალაქარი თავაშენოთ, უფრო დიდი დასახლება, უბანი, თუნდაც დიდი ქალაქი მასშტაბური, ამისთვის საჭირო არის ინფრასტრუქტურის მოწყობა. ყველაზე ხარჯიანი, როდესაც უყურებთ, რომ ეკონომიკა კარგად გამოვიდეს და საინტერესო გახდეს ინვესტორებისთვის, სწორედ არის ინფრასტრუქტურული პროექტები. ვიდრე დაგემშვიდობებით, ბატონიკა, თქვენს რომ გითხოთ, გეგმები ვნახეთ, რომ თბილისში გახთ მიმდინარე პროექტები, თუმცა სხვა ქალაქებს რამდენად უყურებთ მიმდინარე წლისთვის, რა არის კომპანია დომუსის მიზანი? სხვა ქალაქებს რაც შეეხება, ხა ჩვენ გვაქვს აჭარის რეგიონში ორი პროექტი, რომელიც განვიხილავთ და მაგის საწყის ეტაპზე არის, დამუშავების ეტაპზე გვაქვს ეს ორი პროექტი, მაგრამ ზოგადად ძალიან ღია ვართ ეგეთი შესაძლებლობების მიმართ. ბაზარი იძლევა შესაძლებლობას იმ მოთხოვნიდან გამომდინარე. რა თქმა უნდა, დიახ, და ჩვენთან ისეთ პროექტებს უყურებს, რომელიც დომუს ისეთ პროექტებს განვიხილავთ და გვინდა, რომ ისეთი შესაძლებლობა განვხორციელოთ, რომელიც კონკრეტულად დომუსთვის იქნება, ასე ვქოთ, დომუსის მიესადაგება და არ იქნება ასეთი დომუსის სტილს და ხასიათს. და რაც შეეხება ხა არსებულ პროექტებს, გითხარით, $200 მილიონის პროექტები გვექნება გამოტანილი და ამჟამად ჩვენ გვირჩევნია, რომ კომპანიის რესურსი მიუმართოთ ამ პროექტების ეფექტურად განხორციელებაზე, იმიტომ რომ სამი საკმაოდ მსხვილი ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი გვაქვს. ესე იგი, ქავთარაძის პროექტს დაჭირდება 3.5-4 წელი, აულაბრის დაჭირდება 3 წელი და ფალიაშვილს 2.5 წელი დაახლოებით, 2.5-3 წელი. მადლობა, წარმატებები კომპანია დომუს, მადლობა სტუმრობისთვის.